ჩვენ კი საუბარს უკვე სტუმართან ერთად განვაგრძობთ. განათლების მინისტრის მოადგილე ქეთევა ნატრიაშვილი არის ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა. ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაც პირველ რიგში გვაინტერესებს, არის უფრო მეტი კონკრეტიკა იმ რეფორმის შესახებ, რომელიც უკვე დაანონსდა გუშინ. როდის გადაიდგმება კონკრეტული ნაბიჯები და რას გულისხმობს ეს ნაბიჯები? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ მომიწვეთ ამ თემაზე სასაუბროთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე პროფესიულ განათლებაში და იწყება ინტენსიური მუშაობა იმისათვის, რომ მოსამზადებელი სამუშაოები უკვე წელს დავასრულოთ. იგულისხმება აქ კერძო სექტორთან მჭიდრო თანამშრომლობა იმისათვის, რომ შევთანხმდეთ თანამშრომლობის პირობებზე, გამოიკვეთოს უკვე დაინტერესებული მხარეები და გარკვეული სატესტო სამუშაოები შეიძლება უკვე წელსვე ჩავატაროთ, ხოლო უკვე დანერგვა დავიწყოთ მომავალი წლიდან. ეს იქნება მნიშვნელოვანი სიახლე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმიტომ რომ ამის სარგებელს იგრძნობს საქართველოს მოქალაქე, ის მიიღებს სარგებელს პირველ რიგში. აქ გვაქვს საუბარი მაღალი ხარისხის პროფესიულ განათლებაზე, კონკრეტულ უნარჩვევებზე, რომელიც მათ შემდგომ დასაქმებაში ან თვით დასაქმებაში დაეხმარება. გალბატონ ქეთევან, თანამშრომლობა უნდა შედგეს პროფესიულ სასწავლებლებსა და კერძო სექტორს შორის, ასევე სახელმწიფოს და კერძო სექტორს შორის და შემდეგ. ანუ ეს თანამშრომლობა რამდენად ეფექტურად და როგორ გესახებათ? ანუ როგორ მოხერხდება თქო კერძო სექტორის მაქსიმალური შარტულობის უზრუნველყოფა, იმიტომ რომ მათაც რეალურად დაინტერესოთ, თუმცა ჩვენ ნახეთ თათია შარტიდან, რომ ინტერესი არის იგივე სამშენებლო სექტორიდანაც არის ინტერესი და სხვადასხვა ინდუსტრიებიდან. ანუ ამის ეფექტურობის განსაზღვრა როგორ მოხდება და წელს მოესწრება თუ არა ყველაფერი ამის დაწყება? ძალიან კარგი კითხვა არის. ეფექტური უნდა იყოს ეს თანამშრომლობა აუცილებლად. ინტერესი უკვე გამოკვეთილია, ჩვენ უკვე გვიკავშირდებიან კერძო სექტორის წარმომადგენლები. მათი ინტერესი ასევე დაადასტურა 1000 წლების გამოწვევის კორპორაციის ფარგლებში გამოცხადებულმა საგრანტო კონკურსმა, სადაც 23% თანადაფინანსება შემოვიდა კერძო სექტორის. რაც შეეხება ეფექტურობას, ეს აუცილებლად იქნება გათვალისწინებული და იქნება შესაბამისი ხარისხის უზრუნველყოფის მექანიზმები შემუშავებული, რომელიც მორგებული იქნება სწორედ ასე საჯარო კერძო პარტნიორობის პრინციპებზე. ხარისხის მნიშვნელოვანია, ვახსენეთ, რომ თქვათ, ვინ უნდა ასწავლოს ხარისხიანად თქვათ ადამიანებს პროფესია, კონკრეტული პროფესია. ანუ ეს ტრენერები ვინც იქნებიან და პროფესიულ სასწავლებლების გადამზადება საერთოდ მნიშვნელოვანი იქნება, რომ მათ ხარისხიანი განათლება შესთავაზონ. გასაგებია, რომ პრაქტიკა არის კარგი, თუმცა თეორიული ნაწილიც უნდა იყოს ალბათ მაღალ დონეზე. რა თქმა უნდა, თეორიული და პრაქტიკული ნაწილიც განათლებაში საერთოდ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ვინასწავლის, რასასწავლის, ვისასწავლის და როგორ ასწავლის. საიდან აპირებს შესაბამისად ჩვენს მოძიებას? ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს კონცეფციის შემუშავება ევროკავშირის ტექნიკური დახმარების პროექტის მეშვეობით, ევროპელი ექსპერტების ჩართულობით დავიწყეთ დამუშავება პროფესიული განათლების მასწავლებლის მომზადების და კვალიფიკაციის ამაღლების, მისი კარიერული განვითარების კონცეფციის. აქ გვაქვს ასევე გერმანიის მთავრობის მხარდაჭერა, გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის ორგანიზაცია გვეხმარება და ამ ეტაპისთვის უკვე მიმდინარეობს შერჩევა იმ პირების, რომლებიც დაინტერესებულები არიან ასწავლონ, იყვნენ პროფესიული განათლების მასწავლებლები და ამისთვის გერმანიაში გაემგზავრებიან, გაივლიან გადამზადების კურსებს. გვაქვს სხვადასხვა ტიპის გაცვლით პროგრამებზე საუბარიც და აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იმისა, თუ რატომ უნდა იყოს კერძო სექტორი ჩართული პროფესიულ განათლებაში, არის ის, რომ გარკვეული კომპეტენციები უკვე თავმოყრილი არის კერძო სექტორში და აუცილებელი არის გამოვიყენოთ მათი ცოდნა, მათი გამოცდილება და სწორედ ის პრაქტიკული მიდგომები, რომელიც ბიზნესს ჭირდება იმისათვის, რომ განვითარდეს, და სწორედ ისინი გვეტყვიან, თუ როგორი კონკრეტული უნარჩვევები უნდა ჰქონდეთ იმ ადამიანებს, ვისაც დაიქარება. ანუ ქალბატონ ქეთევან, რეალურად დაკვეთას მივიღებთ კერძო სექტორისგან და შემდეგ უკვე მოხდება კადრების მომზადება. რამდენად დავაინტერესებთ იმ ადამიანებს, რომლებმაც უნდა მიიღონ პროფესიული განათლება? გარკვეული სარგებელი, ასე ვთქვათ, გარდა იმისა, რომ მათ შემდეგ გარანტირებულად შეიძლება ქონდეთ უკვე სამსახური, აი რას გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს ადამიანები მოვიზიდოთ? სხვადასხვაში იყოს სიუჟეტშიც საუბარი სხვადასხვა მოდელებზე. ჩვენ ვსაუბრობთ კერძო საჯარო პარტნიორობაზე, ანუ კერძო სექტორის ჩართულობაზე პროფესიული განათლების განხორციელების ეტაპებზე და ასევე ვსაუბრობთ სამუშაოზე დაფუძნებულ სწავლებაზე. სამუშაოზე დაფუძნებული სწავლება გახლავთ ძალიან პრაქტიკული მიდგომა, ეს არის სწავლება კეთებით, ანუ ადამიანი მუშაობის პროცესში სწავლობს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც კერძო სექტორის სწორედ ამ კუთხით არის ჩართული და სტუდენტი, რომელიც ჩააბარებს, მიუხედავად ასაკისა, იმიტომ რომ პროფესიული განათლება ხდება ძალიან მოქნილი, ნებისმიერი ასაკის ადამიანისათვის, რომელსაც აინტერესებს პროფესიული განათლების მიღება, ის კოლეჯში
გაივლის დაახლოებით 40%-ს, ესე რომ ვთქვათ, ესე თავიდან ესეთი უხეში მონახაზი გვაქვს, სადაც მიიღებს თეორიულ ცოდნას, ხოლო დანარჩენ დროს ის საწარმოში ატარებს, იქ გადის ტრენინგს, სწავლობს კეთებით და რა თქმა უნდა, აქტიურად უყალიბდება მას ურთიერთობა მომავალ პოტენციურ დამსაქმებელთან. დიდი მადლობა ქალბატონ კეთევან, სამწუხაროდ ბევრი დრო არ გვაქვს და სამუშაო პროცესში, რომელიც მიმდინარეობს და ამ წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს, იქნება მეტი დეტალი გამოკვეთილი და მეტი კონკრეტიკა იქნება. და ჩვენს დაინტერესებით რა თქმა უნდა ამ თემით კეთევან ნატრიაშვილი განათლების მინისტრის მოადგილე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ.